კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კითხვების ხერხის გაუნივერსალება არ არის მართებული იმდენად, რამდენადაც ხშირად მან პირიქით გააძნელოს მოცემული გრამატიკული კატეგორიის ამოცნობა. იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ხშირად ერთსა და იმავე მეტყველების ნაწილ სხვადასხვა კითხვები დაესმის, მაგალითად ზმნის ამოცნობა მხოლოდ კითხვების საშუალებით შეუძლებელი ხდება, იმიტომ რომ ზმნას უამრავი კითხვა აქვს. მაგრამ წკრივებისა და სერიების ამოცნობისას, რა თქმა უნდა, კითხვების ხერხი წამყვანი და ძირითადია. ასევე კითხვების ხერხის ზედმეტად გამოყენებამ შეიძლება შეაფერხოს არსებითი სახელის ბრუნვების სწავლება, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, ერთსა და იმავე ერთი და იგივე კითხვა დაესმის ქართულში სახელობითაც, მოთხრობითაც და წოდებითაც მე მხედველობაში მაქვს ვინ ჯგუფის სახელები. ასევე კითხვების ხერხმა შეიძლება გააძნელოს თანდებულიანი სახელების სწავლებაც, რადგანაც ბრუნვების გაგება კითხვებზე დამყარებით მხოლოდ შეუძლებელია. მაგალითად, ზუგდიდში გაზაფხულზე დილიდან საღამომდე ცოტა ჭირს საათ ზუგდიდში, მაგრამ შეიძლება შეთანხმებულიან სახელებს დაესვას კითხვა რაში. ამდენად ადგილი, დროის გარემოება და უბრალო დამატება მოსწავლე შეიძლება ერთმანეთში აერიოს. ზოგჯერ ჭირს წინადადების წევრთა გარკვევას კითხვების საშუალებით, იმიტომ რომ ერთი და იგივე კითხვა ვინ რა დაესმის როგორც ქვემდებარეს, ისევე დამატება ობიექტებსაც. მაგრამ ისიც გითხარით, რომ არის შემთხვევები, როდესაც კითხვების ხერხის გამოყენებას გვერდს ვერ აუვლით. განსაკუთრებით ეს ეხება დამოკიდებული წინადადების ტიპებს, მათი სახების ამოცნობის ერთ-ერთი საშუალება სწორედ კითხვების ხერხი გახლავთ. ზოგიერთი წევრი წინადადებისა სწორედ კითხვების საშუალებით შეიძლება გაუმიჯნოთ ერთმანეთისაგან. მაგალითად, თუ დაესმის კითხვა რაში, ეს ძირთადად უბრალო დამატების კითხვა გახლავთ. ხოლო თუ დაესმის კითხვა სად, ეს უკვე ადგილის გარემოება გახლავთ. ასევე კითხვების საშუალებით შეიძლება გავმიჯნოთ ჩვენ ეს ორი წევრი წინადადებისა. მაგალითად, კითხვა რაში და კითხვა სად. სახლში წავიდა. ამ შემთხვევაში დაესმის კითხვა სად და აშკარად იგი გარემოება გახლავთ. მაგრამ აი შევადაროთ ახლა ერთმანეთს ასეთი ორი ფორმა. ერთი ხიდან ბარიც გამოდის და ნიჩაბიც. აქ დაესმის კითხვა რისგან და იგი გახლავთ უბრალო დამატება. მაგრამ ხიდან ფოთოლი ჩამოვარდა, აქ უკვე უბრალო დამატებასთან კი არ გვაქვს საქმე, არამედ ადგილის გარემოებასთან და მას დაესმის კითხვა საიდან. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ კითხვების დასმის ჩვევას სპეციალური მუშაობა სჭირდება მასწავლებლის მხრიდან. არადა განსაკუთრებით დაწყებით კლასებში კითხვები თითქმის უნიფიცირებულია ამა თუ იმ გრამატიკული კატეგორიის ამოსაცნობად, რასაც ხშირად შეცდომაში შევყავართ ხოლმე. მაგალითად, წინადადება ბავშვი ბურთს თამაშობს. აქ ბავშვი გახლავთ ქვემდებარე, ბურთს არის დამატება ობიექტი, თამაშობს გახლავთ ზმნა შემასმენელი. ბავშვმა იცის, რომ კითხვა ვინ და რა დაესმის არსებით სახელს. მისთვის ბავშვის და ბურთიც არსებითი სახელებია და რა თქმა უნდა ეს სწორია. მაგრამ როდესაც ჩვენ წინადადების წევრების სწავლებაზე გადავდივართ, აქ უკვე კითხვების ხერხი შეიძლება გარკვეული თვალსაზრისით შევზღუდოთ კიდეც. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კითხვები შეიძლება არ იყოს საიმედო საყრდენი. ისიც უნდა ვთქვათ, რომ მეორე მესამე კლასებში ბავშვებს ძალიან უჭირთ ზმნა შემასმენლის ამოცნობა წინადადებაში მხოლოდ კითხვაზე დაყრდნობით.
და აქ რაღაც სპეციალური ვარჯიში შეიძლება ჩაატაროს მასწავლებელმა კითხვების გამოყენებასთან, კითხვის დასმის ჩვევასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ჩანაცვლების ანუ ჩასმის ხერხს. ეს ხერხი ძალიან სპეციფიური ხერხი გახლავთ და მას იყენებენ მხოლოდ გარეგნულად მსგავსი ფორმების ერთმანეთისაგან განსაზღვრავად. მაგალითად, თანიანი მრავლობითობის ფორმების გარჩევისათვის. მოგეხსენებათ, რომ მოთხრობიჩი, მიცემიცა და ნათესაობიჩი ეს სახელები ერთი ფორმით გახლავთ წარმოდგენილი თანიან მრავლობიჩი. კაცთა. შეიძლება იყოს როგორც მოთხრობითის, ისე მიცემითისა და ნათესაობითი ბრუნვის ფორმაც. ასეთ შემთხვევაში წარმატებით ვიყენებთ ხოლმე ჩანაცვლების, ანუ ჩასმის ხერხს. ეს გულისხმობს იმას, რომ თანიან მრავლობით ამ შემთხვევაში ჩავანაცვლებთ ებიანი მრავლობითით. მაგალითად, გმირთა მოედანი. შეიძლება ჩავანაცვლოთ ებიანი მრავლობითი და გავარკვიოთ, რომ გმირთა ამ შემთხვევაში გახლავთ ნათესაობითი ბრუნვის ფორმა. ან კიდევ გავიხსენოთ გრიგოლ ორბელიანის ცნობილი ლექსის სახელწოდება „პასუხი შვილთა“. რომელი ბრუნვაა ეს შვილთა? ის შეიძლება იყოს მიცემითი ბრუნვის ფორმაც და შეიძლება იყოს ნათესაობითი ბრუნვის ფორმაც. „პასუხი შვილებს“ ან „პასუხი შვილებისა“. მაგრამ გავიხსენოთ, ვინ დაწერა ეს ლექსი და ვის დაუწერა იგი. დაწერა იგი გრიგოლ ორბელიანმა და მიუძღვნა ახალგაზრდა თაობას, კერძოდ შვილებს. ამიტომ ეს ფორმა შვილთა ამ შემთხვევაში არის მიცემითი ბრუნვის ფორმა, პასუხი შვილებს. მაგრამ იგივე ლექსი, რომ დაეწერა ახალგაზრდა თაობის რომელიმე წარმომადგენელს და იგივე სათაური გამოეყენებინა, ამ შემთხვევაში ეს იქნებოდა არა მიცემითი ბრუნვის ფორმა, არამედ ნათესაობითისა. „პასუხი შვილთა“, „პასუხი შვილებისა“. ეს ფორმა, ეს ხერხი, ჩანაცვლების ხერხი შეიძლება გამოვიყენოთ ფუძე უკუმშველი, ფუძე უკვეთელი, ხმოვანფუძიანი სახელების, ბრუნვების ამოსაცნობათაც. ცნობილია, რომ ფუძე უკვეთელი, ხმოვანფუძიანი სახელების მიცემითი და ნათესაობითი ბრუნვის ფორმები ერთმანეთს ემთხვევა. მაგალითად, „საქორწინო ოქროს ბეჭედს ხელიდან არ იშორებდა“ და ან კიდევ „დღითი დღე ემატება ფასი ძვირფას მეტალებს, ოქროსა და პლატინას“. ორივე შემთხვევაში ერთი და იგივე ფორმა გვაქვს, ოქროს და ოქროს, მაგრამ პირველ შემთხვევაში იგი არის ნათესაობითი ბრუნვის ფორმა. ამაზე მიგვითითებს სიტყვა „ვერცხლი“, რომელიც ჩაუნაცვლეთ ამ შემთხვევაში ოქროს. ვერცხლი თანხმოვანფუძიანი უკუმშველი სახელია და აქ გასაგებია, რომ ვერცხლის ბეჭედი დგას ნათესაობით ბრუნვაში, ისევე როგორც ოქროს ბეჭედი, ამ შემთხვევაში ნათესაობითი ბრუნვის ფორმა იქნება. თუმცა მეორე შემთხვევაში დღითი დღე ემატება ფასი ძვირფას მეტალებს, ოქროსა და პლატინას, სიტყვა „ოქროს“ ამ შემთხვევაში მიცემითი ბრუნვის ფორმით არის წარმოდგენილი, იმიტომ რომ თანხმოვანფუძიან სახელ ვერცხს თუ ჩავანაცვლებთ, აღმოჩნდება, რომ ის ნათესაობითი ბრუნვის, მიცემითი ბრუნვის ფორმას მიიღებს. თუმცა ამ ფორმის ამოსაცნობად სიტყვა „პლატინა“ წკმარა, რომელიც გამოყენებულია ამავე კონტექსტში მიცემითი ბრუნვის ფორმით. მაშინ მე ერთხელ კიდევ შევაჩერებ თქვენს ყურადღებას ამ ჩანაცვლების ხერხზე. კიდევ ვიმეორებ, ეს გახლავთ ძალიან სპეციფიური ხერხი, რომელიც მხოლოდ გარკვეულ შემთხვევებში შეიძლება გამოვიყენოთ. ყოველთვის ამ ხერხის გამოყენება გაძნელდება. ასევე ჩანაცვლების ხერხი შეიძლება გამოვიყენოთ კუთვნილებითი ნაცვალსახელების, თავისი და სხვისი არეალების უკეთ განსაზღვრისათვის. მაგალითად, ცნობილია, რომ
თავისი ნაცვალსახელი, კუთვნილებით ნაცვალსახელი თავისი გამოიყენება იმ შემთხვევაში, როდესაც იგი მოქმედი პირის, ამ შემთხვევაში სუბიექტის საკუთრებას აღნიშნავს. მას შეიძლება ჩაუნაცვლოთ ამ შემთხვევაში სიტყვა საკუთარი. ხოლო თუ ეს ნაცვალსახელი აღნიშნავს არა მოქმედი პირის საკუთრებას, მაშინ ვიყენებთ კუთვნილებით ნაცვალსახელს მისი, იმისი, რომელსაც ასევე წარმატებით შეიძლება ჩაუნაცვლოთ ფორმა სხვისი. აი ეს რაც შეეხებოდა ჩანაცვლების ხერხს. გარდა ჩანაცვლების ხერხისა, გრამატიკის სწავლებაში ფართოდ გამოიყენება ენაზე დაკვირვების ხერხი. ენაზე დაკვირვების ხერხი ძალზედ ვრცლად იყო გამოყენებული წლების წინ. უფრო მეტიც, ენაზე დაკვირვება მეთოდადაც კი მიიჩნეოდა და სახელმძღვანელოებიც კი დგებოდა ამ ხერხისა თუ მეთოდის გამოყენებით. შეიძლება გავიხსენოთ აი გასული საუკუნის 20-იან წლებში გამოცემული არც თუ ისე ცუდი სახელმძღვანელოები ქართული ენისა, სახელწოდებით ენაზე დაკვირვება. მისი ავტორები გახდნენ ილია ფერაძე და ილია სიხარულიძე. აქ დაკვირვება იყო უნივერსალური ხერხი, უფრო სწორად უნივერსალური მეთოდი. რა თქმა უნდა, ეს მეთოდი თავისთავად ცუდი მეთოდი არ გახლდათ, იმდენად რამდენადაც იგი სულად უზრუნველყოფდა მოსწავლის ჩართვას საგაკვეთილო პროცესში, ააქტიურებდა მის შემეცნებით აზროვნებას, აქცევდა მკვლევარად, მასწავლებლის პარტნიორად, მაგრამ მთელი რიგი გრამატიკული დეფინიციების მიწოდებისას ენაზე დაკვირვების ხერხი ვერ ამართლებდა. ენაზე დაკვირვების მეთოდი მას გულისხმობს გრამატიკული მოვლენების ახსნას უშუალოდ ენობრივ მასალაზე დაკვირვებით, რომელშიაც მასწავლებელი ან სახელმძღვანელო ერთგვარი გზამკვლევის როლს ასრულებს და მოსწავლის თანაბარ უფლებიან პარტნიორად აქცევს. დღეს ეს მეთოდი ძალიან ფართოდ გამოიყენება იქ, სადაც ამისი შესაძლებლობა არსებობს. მაგალითად, ავიღოთ ასეთი ფრაზები: ხალხი სულგანაბული შეხურებდა ამ სურათს, მეორე: თებზე ცხვრის ფარა შეფენილიყო, და მესამე: ჯარი მოუთმელად ელოდა მხედარ მთავრის სიტყვას. აქ განსხვავებული შრიფტით არის გამოყოფილი სიტყვები: ხალხი, ფარა, ჯარი. ეს იმაზე მიუთითებს, რომ ეს სიტყვები არის ამ შემთხვევაში მოსწავლის დაკვირვების ობიექტი. რამდენ საგანს აღნიშნავს სიტყვები: ხალხი, ფარა, ჯარი? რა თქმა უნდა, აღნიშნავს ერთ საგანს, თუმცა თითოეული საგანი თავისთავად აღნიშნავს სიმრავლეს. ფორმა ამ სიტყვებისა არის მხოლობითი, მაგრამ შინაარსი არის მრავლობითი, იმიტომ რომ ისინი ერთგვარ საგანთა კრებულს აღნიშნავენ. აი ასეთ შემთხვევაში ეძლევა უკვე განმარტება ამ ფორმისა, რომ არსებითი სახელი, რომელიც აღნიშნავს ერთგვარ საგანთა კრებულს, კრებითი სახელია. ანუ მასწავლებლის მიერ შერჩეული კითხვების საშუალებით მიდის იმ ახალი ცნების დეფინიციამდე. მართლაც ხალხი ერთგვარ საგანთა კრებულია, კერძოდ ადამიანების კრებული. ფარა ასევე ერთგვარ საგანთა კრებულია, ცხვრების კრებული, ისევე როგორც ჯარი მეომრების კრებული. მაგრამ ფორმა ამ სიტყვებისა ხოლობითია და შეიძლება ამან დააბნიოს მოსწავლე. აუცილებლად უნდა გამახვილდეს ყურადღება თვითონ მოსწავლის მიერ, რომ აი ეს სიტყვები თავისთავად სიმრავლესთან გახლავთ დაკავშირებული. გარდა ენაზე დაკვირვების ხერხისა, ფართოდ გამოიყენება გრამატიკული გარჩევა. გრამატიკული გარჩევა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ხშირად მას მეთოდათაც კი მიიჩნევენ ხოლმე. გრამატიკული გარჩევის გარეშე გრამატიკული ცნებების გააზრება ცოტა ჭირს. სხვა მხრივ მივდივართ ზეპირობამდე, ტერმინებისა და წესების უაზრო დაზეპირებამდე. აი გრამატიკული გარჩევა კი მოსწავლეს აძლევს იმის საშუალებას, რომ გაიაზროს თითოეული გრამატიკული კატეგორია.